უმღერალი ნინა სუბლატი ფოტო მოდელის კარიერას ირგებს. მისთვის ეს ჰობია, თუმცა მუსიკალურ კარიერასთან ერთად ობიექტივების წინ არა ერთხე ოპოზიორია. ნინა სუბლატი ამჯერად ფოტოხელობან შოტიკო ბოჯორიშვილის ფოტო მოდელი აღმოჩნდა. მომღერლობასთან ერთად ყოველთვის ვითავსებდი, რანუ ყოველ შემთხვევაში მის სიამოვნებას მანიჭებს ხოლმე რაღაც ფოტო მოდელის როლში ყოფნა და ყოველთვის რაღაც სასიამოვნო სამუშაოა ეს ჩემთვის და ძალიან მიხარია, რომ ამ ფოტოსესიაში ვიღებ მონაწილეობას, მომწონს შოთიკო ბოჭორიშვილის ნამუშევრები და იმედია, რომ კარგი გამოვა. უმღერალმა დიზაინერ გიორგი შაღაშვილის 2014 წლის შემოდგომა კოლექცია პირველად სწორედ ამ ფოტოსესიისთვის მოირგო. ნინა სუბლატთან ერთად დიზაინერის კოსტიუმები ორმა მოდელმაც წარმოადგინა. კოსანა პირველად მუშაობ, ჯერჯერობით ამ ფონეს გამოსილება და რა ვიცი ნახოთ რა გამოვა, იმედი კარგი იქნება. ხოლო რაც შეეხება ამ ფოტოსესიას, კარაფორ განწყობილი, რადგან გიორგი შვენებაში ადრე უკვე ერთხელ მაქვს მიღებული მონაწილეობა და სიმართლე გითხრათ, ეს არ არის ჩემი სტილი, მაგრამ დასაცმელი მომწონს, ძალიან კომფორტულია. კამერის წინ პოზირება ხელოვანებს ფოტო ვიდეო არტისტვის უწევთ, რომელიც ფოტოგრაფ შოტიკო ბოჭორიშვილის პროექტის ნაწილია. შავთეთრი ვიდეო მასალა 4 სერიისგან შედგება და მასში სხვადასხვა ხელოვანები გაწევრიანდებიან. დღეს დავისწყე მუშაობა, ანუ პირველი სამუშაო დღეა და პროექტის პირველი მონაწილე არის ნინა სუბლატი მომღერალი, რომელიც მოდელ ბიჭებთან ერთად მიიღებს მონაწილეობას ამ პროექტში. გადავწყვიტე, რომ შავთეთრი ვიდეო მარტების სერია გავაკეთო, შევთავაზო მაგრამ და საინტერესო ვიდეო არტები, რომლებშიც სხვადასხვა საინტერესო ადამიანები მონაწილეობას. ვიდეო არტის პირველ სერიას მაყურებელი სულ მალე იხილავს. შავთეთრი პროექტი კი რამდენიმე კვირაში დასრულდება.